გრძელდება კომუნიკატორი და როგორც ხედავთ, შემოგვიერთა დაჩი და ისიც და მოგვიყვება მეტად საინტერესო მოგზაურობის შესახებ, მე როგორც ვიცი ხო. დაჩის პარანორმალურ მოვლენებს ეხმაურებიან უკვე საზღვარგარეთ ხო ნახე. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩემთვის ერთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ფიქრობ ღონისძიებაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. გუშინ გამართა დაცული ტერიტორიების სააგენტო გამართა ღონისძიება. წყალტუბოში პრომეთეს ფუიმეში. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, პირველად ვიხილე მე პირადად და პირველად მოვისმინე, შენ თქვენს კითხავთ ახლა ხო არ გინახავთ გავსი რა. პირველად მოვისმინე მღვიმეში ცოცხალი შესრულებით მუსიკა. ამ შემთხვევაში კლასიკური მუსიკა და სფორცანდოს შესრულებით. სფორცანდო არის სიმებიანი კვარტეტი, რომელიც ჩვენს ყავდა სტუმრად, ან რუბრიკა ცოცხალში ჩავწერეთ და შემდგომ მათი შესრულებით კომპოზიციები უკვე ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის. ამის მომსწრე არ ყოფილიوار, იქ მუსიკა არ მომისმენი, უბრალოდ ერთხელ ვარ ნაყოფი, ძალიან ციოდა და აი სირბილით გავიარე მთელი. სხვა შეიძლება თბილოდა ახლა მე რო ვიყავი, საკმაოდ თბილოდა. და არ შეიძლება იქ მიკროკლიმატს აზიანებს სერიოზულად. მართლა გეუბნები. ამასაც გამოვიყენებთ. ყველაზე უცნაური ადგილი სად არის, უნდა კითხოთ, აი სადაც მოგისმენიათ მუსიკა, ოღონდ ცოცხალი შესრულებით. გაიხსენე. რა გავაკეთო. უცნაური ადგილი. სახურავზე ალბათ. სახურავზე. საქართველოში. აი ეს ვერ ვიხსენებ. სახლში. სახლში ალბათ. ერთ საკუთრებაში წარმომიდგენია სხვა წერტის გამახსენდა მებრძოლთა კლუბის მღვიმე თუ გახსოვს მარლა და ედვარდ ნორტონი სადაც შედიან. ძალიან საინტერესო რაღაც გამახსენდა ახლა ერთ ჩემს მეგობარს, ჩვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობს. ერთხელ ვკითხე რომ ყველაზე უცნაური ადგილი სად არის, სადაც გემუშავე მეთქი რეჟისორი არა. და მან მითხრა ცერნის კოლაიდერი. პრომეთეს ბუმის შემდეგ მე უკვე წარმოვიდგინე როგორ შეასრულებდა სპორცანდო. თავის კომპოზიციებს ცერნის კოლაიდერში. მოკლედ, საკმაოდ უცნაური ლოკაცია. მე პირველად ვიხილე და აღთქმანებული დავრჩი პრომეთეს ღუმეზე გვაქვს საუბარი. ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ, შეგვიძლია რომ მაყურებელს ვიდეო ვაჩვენოთ და შემდეგ დავბრუნდეთ. რეპორტაჟი ყუმის თავიდან. ნამდვილად. გთხოვთ, ჩართოთ ფირი. ადგილი სადაც ახლა მე ვიმყოფები, ახლო წარსულში ყუმისთავის მღვიმის სახელწოდებით იყო ცნობილი. ლეგენდის თანახმად, საქართველოს ექს-პრეზიდენტს, რომელიც ამ ადგილს სტუმრობდა, რატომღაც გაახსენდა, რომ სადღაც ახლომახლოს ლეგენდარული გმირი, პრომეთე თუ ამირანი იყო მიჯაჭვული. და სწორედ ამის შემდეგ მღვიმეს, რომელსაც მანამდე სრულიად სხვა სახელით იცნობდნენ, გადაერქვა სახელი და დაერქვა პრომეთეს მღვიმე. დღეს ჩვენ აქ კლასიკური მუსიკის მოსასმენად მოვიდით. მართლაც საოცარი. ო, მაგარია. ეს იყო რაღაც ზღაპრული სანახაობა. ღონისძიება რასაცვლებოდა? დაცული ტერიტორიების სააგენტოს ღონისძიება იყო. და ძირითადად აქცენტი რა თქმა უნდა იყო სპორცანდოზე. მათი შესრულებით. მართლა საოცარ ადგილად, უფრო მეტად საოცარ ადგილად იქცა პრომეთეს ფუიმე. აკუსტიკა შესაბამისად იქნებოდა. საოცარი აკუსტიკა იყო ნამდვილად. აი ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ფონად გასდევს მთელ რეპორტაჟს. მათი შესრულება. ფორცდები დონორებს გადაუხადეს მადლობა ხო მოგელები ვართ და მოხარულები ვართ რომ ასეთ ზღაპრულ სამყაროში მოვხვდით ძალიან ძალიან მოხარულები ვართ და ბედნიერები რომ საქართველოსში და ამიერკავკასიაში როგორც მე ვიცი არ ყოფილა ესეთი შემთხვევა ჯერ იდეა თქვენგან ხო არ იყო რომ აი მოდით კონკრეტულად აი ამ ლოკაციას დავუკრა არა ჩვენგან არ ყოფილა იდეა შემოგთავაზეს და ჩვენ სიამონებით დავთანხმდით ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს კვარტეტს შეესრულებინა აქ დაეკრა კონცერტი და ჩვენ დავთანხმდით ნამდვილად ჩაჭდა სპორტსანდო ზუსტად გარემოში. შეიძლება ითქვას, რომ იდეალური იყო. კიდევ რომელ გამოქვეყნებულში დაუკრავდით სიამოვნებით? ჯერ არ მიფიქრე. ხაზე არ მიფიქრია ჯერ. ცოტა სიმშალეში. ცოტა კონის ინესტაბა პრობლემა დამწუხარებით. თქვენი მესიჯი კომუნიკატორის მაყურებელს. ჩემი მათხოვა. გაუსი ერთად. აი. მე გქონდა საკმაოდ საინტერესო მესიჯი გადასცეს კომუნიკატორის მაყურებელს. და
თავგადასავლების სურვილი გამიჩნდა ამ ღვიმეში ყოფნის დროს, ბოლოსკენ, ბოლოს აი მონტაჟში გამოჩნდება მაინც. ცოტა ვიეშმარა შეიძლება ითქვას, და თორე გასაკვირია ესეთ სახელმწიფო უწყებისგან მაინც ეს ექსპერიმენტი. ძალიან ორიგინალური ექსპერიმენტია ნამდვილად, მისაბაძი ვიტყოდი. ბევრი სხვა სივრცე არის გამოსაკვლევი. ნამდვილად. და ბევრი აქტივობა ხო ბენდი არსებობს, რომელსაც შეუძლია რომ. საინტერესოა უსაფრთხო არის თუ არა ეს ელექტრონული შესრულება ან ელექტრონული ან ძიმე მუსიკა ალბათ სავარაუდოდ არ ამიტომ რომ ვიბრაცია მაინც იმოქმედებს. კლასიკური მუსიკა შეიძლება იყოს არა. ამ სხვა აქტივობაში ხარ მიგიგა მონაწილეობა, იმიტომ რომ ახალი ახალი მარშრუტები ხო არის გაუყვალა მარშრუტებზე. არა, ერთი მარშრუტი იყო მაგაც და პრინციპის პროექტიც კონდათ. აი ეს არის ძალიან საინტერესო, რასაც ახლა ვხედავთ, გვირაბი, წალკეშა გვირაბი, რომელთაც გამოვდივართ, ანუ ორი გზა არის გამოსას, ერთის ბილეთი არის და მეორე ეს ხო. ბილეთი? გემით მიდიხარ დაჭე? ნავი. ნავით. შეწუხებული სახე მაგ შეიძლება ყველაზე ჩვენება, მაგრამ ძალიან რთულია, როცა სიბრელიდან, ანუ ესეთი დიდი სიბრელიდან გამოდიხარ სინათლეში და ამიტომ თვალებზე მეტყობა. ა შეწუხებული ნამდვილად არ ვიყავი, პირიქით ძალიან ასიამოვნები დავრჩი, საოცრად და სასიამოვნოდ გაკვირვებული, იმიტომ რომ ესეთი რაღაც, ანუ ესეთ ლოკაციაზე ეს მუსიკა ცოცხლად შესრულებული მე ჯერ არ მომსმენია. ვისაც მოусმენია, გამოგვეხმაურონ ჩვენს Facebook-ზე და მოგწერონ ადგილები, სადაც ყველაზე უცნაური ადგილები, სადაც მოусმენიათ მუსიკა ცოცხალი შესრულებით. ომისთავის ღვიმეში უკვე ნახეთ ცოცხალი შესრულება კლასიკური მუსიკით და ახლა დაჩის მოусმენიათ თავისი ელექტრონული მუსიკით, თავისი პროექტით, ხო? შენ შარშან განხორციელე პირველად ეს პროექტი და ახლა მოусმენთ მეორეს. ახლა მეორე სესია ეს არის სამი ჩანაწერია. ახალი ჩანაწერი სამი ტრეკისგან შემდგარი, დღეს მხოლოდ ერთს მოусმენთ, შემდეგ ალბათ ხუთიც იქნება, რა ვიცი, როგორც გადაწყვეტავ პროდიუსერები. ეს არის, ანუ რაღაც ისტორია, რომელსაც შეუძლია რომ აყურებელმა გარემოდან და რა თქმა უნდა, მუსიკიდან გამომდინარე, თავად გადაწყვიტოს, აი როგორ ისტორიას მიიღებს, იმიტომ რომ აქ არის რაღაც მინიშნებები, damage თქვია ტრეკს, ყველა მომდევნო ტრეკსაც ასე ერქმევა, ანუ ეს რაღაც მე მგონი რაღაც შემსრულებელი მდგომარეობა გამოიტანა გარეთ. ესე ვთვლი, რა ვიცი, იმედია მაყურებელს მოეწონა. დაჩი, სახელი განგვიმარტა პროექტის. დასტრაინდ. მაძიებელი ხარ თუ პოვნელი თუ? პოვნელი ალბათ უფრო. უბრალოდ არ რაღაც დიდი აზრი ნამდვილად არ დევს, უბრალოდ ფსევდონიმია საინტერესოდ ჟღერს ჩემთვის და ამიტომაც ამ ფსევდონიმით მიხსენიებ თაცი, სასცენო ფსევდონიმით ჩვენს გადასვლას. მაყურებელს ტრეკის სახელიც განომარტოს, დემისთან ნუ დაზიანებული, დაშავებული ხო? ალბათ ეს გულისხმა. მოусმინოთ დაჩი სამით ჩვენ დღევანდელი დრო დასრულდა, საერთოდ დასრულდა, ხო 9 საათზე ვიქნები თქვენთან და შეგიძლიათ დაგვირეკოთ ხოლმე უკვე ტელეფონითაც ჩაგვერთოთ გადაცემაში. გემშვიდობები თვალონდ. მადლობა და ნახვამდის.